განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრმა გივი მიქანაძემ იაკობ გოგებაშვილის სახელობის თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის აკადემიურ პერსონალთან შეხვედრა გაამართა. მინისტრმა პროფესორ მასწავლებლებთან ერთად უმაღლესი განათლების სფეროში მიმდინარე რეფორმის ძირითადი მიმართულებები და მის ფარგლებში განსახორციელებელი ინიციატივები განიხილა. საუბარი შეეხო რეგიონული უნივერსიტეტების გაძლიერების მხარდაჭერას, უმაღლესი განათლების ხარისხის გაუმჯობესებას, აკადემიური პროგრამების განვითარებას, სტუდენტთა კვოტების განაწილებასა და კვლევითი საქმიანობის ხელშეწყობას. ჩვენ განვიხილეთ უმაღლესი განათლების რეფორმის კონცეფცია, მისი მნიშვნელობა, ყველა ის ნაბიჯი, რაც პირველ ეტაპზე უკვე გადაიდგა და ის მომდევნო ეტაპები, რომელიც გასავლელი გვაქვს შემდეგ 60 წლიან პერიოდში, ჩვენ კიდევ ერთხელ დავრწმუნდით ამ რეფორმის აქტუალობაში და მის მიზანშეწონილობაში. აკადემიური საზოგადოება სრულ მხარდაჭერას უცხადებს რეფორმას და ხას უსვავს მის მნიშვნელობას. უნივერსიტეტი და მისი პერსონალი არის მომზადებული, თანხმედრა არის ამ რეფორმის შინაარსსა და მიმდინარეობასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ეს გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვთქვათ, რომ კონკრეტულად ამ უნივერსიტეტში რეფორმა თავის განვითარების საუკეთესო მაგალითს მოგცემს. მინისტრი ბატონი გივი მიქანაძე შეხვდა უნივერსიტეტის აკადემიურ პერსონალს რეფორმის ფარგლებში მიმდინარე და დაგეგმილ ცვლილებებზე ჰქონდა საუბარი, დისკუსია, არაერთ მნიშვნელოვან კითხვას გაეცა პასუხი და ნათელი მოეფინა რეფორმის განხორციელების აუცილებლობას. შეხვედრა წარიმართა კითხვა-პასუხის რეჟიმში, ბატონმა მინისტრმა ყველა საჭირო შეკითხვაზე გასცა პასუხი ჩვენს აკადემიურ პერსონალს. ასეთი ტიპის შეხვედრები ვფიქრობ არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმისთვის რომ მიმდინარე რეფორმების ფარგლებში ჩვენს აკადემიურ პერსონალს ჰქონდეს მაქსიმალური ინფორმაცია.